პროექტის სახელწოდებით მეგობრობისთვის სოფელ ალგეთის კულტურის ცენტრში გამართა ფილმის ჩვენება სახელწოდებით. მე მქვია სემი, რომელსაც საბირქენდისა და ფასანაურის მე7 კლასიდან მე12 კლასის ჩათვლით მოსწავლეები დაესწრნენ. ფილმის შინაარსი არის დაუნის სინდრომის მქონე ბენეფიციარებზე და ფილმის ჩვენების შემდეგ გამართა დისკუსია. ღონისძიების მიზანია ყველამ გაიგოს, რომ არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები. ახალგაზრდები ხვალ ესტუმრებიან მშობელთა ხიდის ბენეფიციარებს. პროექტი დაფინანსებული ორგანიზაცია ორბელიანი საქართველოს მიერ. ფილმის ჩვენების შემდეგ მოსწავლეებს კითხვები დაუსვეს და ვინც ყველაზე სწრაფად უპასუხა სიმბოლურად საჩუქრები გადაეცა. ხო, ეს ფილმი ანუ დაუნის სინდრომის ბენეფიციარებზეა და ამ ფილმის მთავარი მიზანი ის არის, რომ გავიგოთ, რომ მართლა შესაძლებლობები შეუზღუდავია და ყველას გვაქვს წარმატების მიღწევის უფლება. ამის შემდეგ ჩვენ გვექნება დისკუსიას გამართავთ, სადაც წამოიჭრება ის პრობლემები და გადაჭრის გზები, რა შეიძლება იყოს საზოგადოებაში. დღეს აქ მოვიდნენ ფასანაურიდან მოსწავლეები, დღეს ყველა ერთად ფილმს ვუყურებთ. ვიმსჯელებთ ხვალკი, წავალთ და თავად ვინახულებთ ბენეფიციარებს. ეს ფილმი კი პირადად მე მომეწონა. ვუყურეთ ფილმს მე მქვია სემი, რაც იყო დაუნის სინდრომის ბავშვებზე და ეს ფილმი გავაანალიზეთ, დავსვით კითხვები, გამომავლინეთ გამარჯვებულები. მე ძალიან კვაკოფილი ვარ დღევანდელი დღით, საერთოდ აკყოფნით ძალიან კვაკოფილი ვარ, დაუმეგობრდი აქაურ ბავშვებს.